არია როცა ითაც ყველა. თავი არ იმართლოთ, აგეთ პასუხი თქვენს ცხოვრებაზე თქვენ თვითონ. ნამდვილი დისციპლინა ისეთ უნარების გამომუშავებას ითხოვს, როგორიცაა მოქმედებების დროულად დაწყება. არღვის აჩქარება, თუ ამას საჭიროება არ მოითხოვს, მაგრამ თქვენ ხომ არც დროის დაკარგვა გჭირდება. მოქმედების დრო მაშინ დგება, როცა იდეა მომწიფებულია და ემოციები ბობოქრობენ. მაგალითად, თქვენ საკუთარი ბიბლიოთეკის შექმნა მოგინდათ. თუ სურვილი ნამდვილად ძლიერია, უპირველესი რასაც აკეთებთ, პირველი წიგნის შეძენაა. შემდეგ მის გვერდით უნდა დადოთ მეორე, მესამე. სასურველია რაც შეიძლება სწრაფად იმოქმედოთ, სანამ ემოციები არ ჩაქრობიათ და არ შეგსუსტებიათ იდეა. თუ დროულად არაფერი მოიმოქმედეთ, მაშინ აი რა მოხდება. თქვენი განზრახვა მინავლდება და თქვენ ამ კანონზომიერების მსხვერპლი გახდებით. ჩვეულებრივ, როცა იდეა გვიპყრობს, ჩვენ რაღაცის გაკეთებას ვცდილობთ. სავარაუდოდ ვაკეთებთ კიდეც, სანამ ემოციები გვიდუღს, მაგრამ თუ გეგმებს დროულად არ ვამოქმედებთ, წამის წინ გაელვებული აზრები და აუცილებელი ქმედებები თავის მუხტს დაკარგავენ. ერთ თვეში ჟინი გაცივდება, ერთ წელიწადში კი ვეღარც იპოვით. მადლობა ჯიმ, ასე რომ მოიმოქმედეთ, თავსძალა დაატანეთ, სანამ ემოციები ძლიერია, ხოლო იდეა სარწმუნო, ნათელი და დაჟინებული. თუ ვინმე ძლიერ ჯანმრთელობაზე საუბრობს და ეს თქვენში რაღაცას იწვევს, უნდა შეიძინოთ წიგნი კვებაზე. აიღეთ ხელში წიგნი, სანამ არ დაგვიწყნიათ, სანამ ემოციები არ გაცივებულად, დაიწყეთ პროცესი. დაწეკით იატაკზე და რამდენჯერმე აიზიდეთ. თქვენ უკვე მოქმედებთ. არ დაკარგოთ კეთილგონიერება, ემოციები მალე გაივლის. დისციპლინა კი ემოციებზე ამაღლებისა და ცხოვრებაში საღი აზრის გამოყენების შესაძლებლობას გაძლევთ. სწორი კვების და წონის კორექციის კონსულტანტი ჯაბა თქვენს სამსახურში. ეს გენიალურად მოსაუბრე კი გახლავთ ჯიმ რონი, ჩემი ძმა და მეგობარი. სიჯანსაღეს და ჯანმრთელობას სიჯანმრთელეს და ტანწერწედობას გისურვებთ ყველას, ჩემო მეგობრებო.